მოგესალმებით მეგობრებო, ლუკა მუდაურში იხილავთ K-Makers, ხო, ესე ვთქვათ და ესე იგი მეგობრებო, დიდი ხანია ამ არხზე ვიდეო არ დამიდია. მივივიწყე ეს არხი, მივივიწყე კი არა. ხო, რა დავივიწყე ეს არხი და მოდი აი ამ ვიდეოს გადავიღებ, ძალიან იშვიათად დაიდება ამ არხზე ვიდეოები და ვეცდები რომ ის ცოტა ვიდეოებიც ნორმალური იყოს. და ესე იგი მეგობრებო, აქ არის ძალიან ბევრი გუნდი და უნდა დავალაგოთ კატეგორიების მიხედვით. იმედია მოგეწონებათ, ნუ ეს არა პრემიერ ლიგი, პრემიერ ლიგა, ლა ლიგა და ეს რაღაცე სხვა ჩემპიონატები, ესა ერთად და ესე იგი მოდი უკვე დავიწყოთ. პირველი არის ბორუსია, რომელიც ძალიან მიყვარს და დავსვავ მაგარში. იმედია ეხა დაჯდება. არ საუკეთესოა და. მაგარში უნდა ჩამოვიტანო. ეგა. შემდეგი არის რა ქვია ამას? ინტერი, ხო? ინტერს ჩავსვავ ალბათ ნორმალურ გუნდში. ნორმალური. შემდეგი არის მარსელი, მარსელიც ნორმალურ გუნდში უნდა ჩავსვა. ეს გუნდი მეცნობა, მაგრამ მოდი ცუდში გადავიტანოთ. ბრაიტონი თუ ხო რაღაც ეგეთი. ესეც ნორმალური თუ ცუდი, მოდი იყოს ცუდი, ნუ რეალ მადრიდი, რა თქმა უნდა. ავა კაი. ავა რა თქმა უნდა საუკეთესოში. აი ეს კლუბიც ვიცი, მოდი ცუდი ჩავსვათ. სპორტინგი. ნუ არა, ეს არ მინდა. კაი, ეს გუნდი ჩავსვათ ცუდში და სპორტინგიც ცუდში. საიზღრობა ჯერჯერობით არა. აი ეს გუნდი უკვე საიზღრობაში უნდა ჩავსვა, იმიტომ რომ არ მიყვარს. ატლეტიკო. ატლეტიკო მოდი უნდა ჩავსვა მაგარში, მართალია საუკეთესოში ჩავსვი ლა ლიგის იმას რო ვაკეთებდი, მაგრამ ეხლა ჩავსვათ მაგარში. ეს გუნდი საძიწყრობაში გადავა, ალვესი ცუდში, საძიწყრობა გუნდს არ დავაწერ, ეს გუნდიც ვიცი და საძიწყრობაში არა, ცუდი, ესეც ვიცი. პორტო ნორმალურში გადავიტან, შალკე, შალკეც ნორმალურში, იუვენტუსი მაგარში, საუკეთესოში არა. ცოტა შავია და არ ჩანს. ლივერპული. ეხლა ლივერპულზე უნდა დავფიქრდე, საუკეთესოა თუ არა. მოდი, ნუ ლივერპულს წინა სეზონი რა, ანუ წინა იმაზე უფრო კაი იყო და ამიტომაც მოდი ეხლა მაგარში გადავიტანოთ, იმიტომ რომ ცოტა უფრო დასუსტდა, ესე რომ ვთქვათ. ეს გუნდი საძიწყრობაში, იმიტომ რომ არ ვიცი და არც მინახავს ამის თამაში. შემდეგი არის მანჩესტერ სიტი და მანჩესტერ იუნაიტედი, მოდის მანჩესტერული დერბი, ესე რომ ვთქვათ. ორივე, არა, სიტი, ნუ ეს ჩემი გემოვნებითაა. მოდი სიტი გადავიტანოთ მაგარში და მანჩესტერი გადავიტანოთ საუკეთესოში. ეგრე. ეს ჩემი აზრია, მეგობრებო. ეს გუნდიც ვიცი, მაგრამ მაინც საძიწყრობას ისაქმნავ. ბეტიზი, ნორმალური? ხო, ნორმალური ალბათ. შემდეგი სევილია. სევილია თუ ვალენსია ეს რომელი? ეს უმებნევა ეს გუნდები, მაგრამ ნუ მაინც ნორმალურში ჩავსვავდი. ბენფიკა, ნუ ბენფიკაც ნორმალური კლუბია. ნაპოლი, აი ნაპოლიზე უნდა დავფიქრდე, შეიძლება ნორმალურიც გავაკეთო, იმიტომ რომ ვერ ვიტყვი, რომ ინტერზე მაგრად ნაპოლი თამაშობს. მოდი ნორმალური, იმიტომ რომ არ გადავიტან. ხო, ისე შეიძლება ბორუსიაზე თქვათ, რომ ესეც ნორმალურს იმსახურებს, მაგრამ ჩემი გემოვნება არის ბორუსია ძალიან მომწონს. ლაციო ნორმალურში გადავა აუცილებლად. იმედია გადავა. ის რა არის, ცოტა გაბაგა. არსენალი ალბათ მაგარში უნდა გადავსვა. გადავსვათ მაგარში.. ნუ საკმაოდ ბევრი კლუბი დაქვს რა კიდე და იმედია კაი გამომგვივა. ნუ ცოტა მეგობრებო ჭედავს. ჩელსი. ჩელსიც ალბათ მაგარში გადავნახეთ, რა მაგარი გუნდებია მაგარში. ჩელსი და ჩელსი და ტოტენჰემი მაგარში გადავა. ესეც გადადი, ცოტა მეგობრებო ლაგავს და ეხლა ცოტა ხანში დაგიბრუნდებით. ესე იგი მეგობრებო გიბრუნდებით, ეს ორივე გუნდი გადავიდა მაგარში, გარეთ ისვრიან. ნიუკასლი ალბათ ნორმალურ გუნდში გადავა, ლესტერი მაგარი თუ ნორმალური, ეხლა უნდა დავფიქრდე. ლესტერი ეხლა ცუდად თამაშობს, ნაღდად ვერ ვიტყვი. კაი, აი ან მაგარი ან ნორმალური, აი ამ ორ იმაზე ვარ ეხლა გაჩერებული. ნუ ინტერს და ნაპოლს მირჩევნია ლესტერი. ეხლა სიმართლე რო გითხრათ. კაი იყოს მაგარი, მაინც მაგარი იყოს, იმიტომ რომ ძალიან კაი ფეხბურთელები ყავს და ძალიან კარგად თამაშობენ. მილანიც რა თქმა უნდა მაგარში, იმიტომ რომ ძალიან მაგრად თამაშობენ სერია A-ში, თითქმის არ წაუგიათ თუ წააგეს აღარ მახსოვს, მაგრამ აუცილებლად მაგარში და შეიძლება საუკეთესოშიც გადამეტანა, მაგრამ იყოს მაგარი, რომა ნორმალური, მაგარს ნაღდად ვერ დავუწერ. გადადი. იმედი, აჰა, გადავიდე. PSG მაგარი თუ საუკეთესო? მაგრებში არიან, აი მეგობრებო, ეხლა დაფიქრდით. მაგრებში არიან ატლეტიკო, იუვენტუსი, ლივერპული, მანჩესტერ სიტი, არსენალი, ჩელსი, ტოტენჰემი და მილანი. ნუ ლესტერს ჯობია. და აი ეხლა ამ გუნდებს ჯობია? აი ეგ ცოტა საკითხავია. მაგრამ მაინც საუკეთესოში ჩავსვამ. მაგის ბაბუს. ჩავსვამ მაინც საუკეთესოში ლიზის ხათნით, იმიტომ ლიზის საყვარელი კლუბია. ესე იგი, ლიონი ნორმალური ხო? ალბათ. წესით ნორმალურში იქნება ამ გუნდის ადგილი. დაგიბრუნდით მეგობრებო და ესე იგი გადავიდა ეს გუნდი და შემდეგი არის ლაიფციგი, ლაიფციგიც ნორმალურში. სოსიედადიც ნორმალურში, ბაიერნი. ბაიერნს წინა ის უფრო მაგარი ქონდა, ამიტომაც ნორმალურში გადავიტანე. ანაც მაგარში, კაცო, რა ნორმალურში, რა ნორმალურში. მაგარში გადავა აუცილებლად ბაიერნი. ეიბარი ნორმალურში, ეს იყო სევილია, სადაც იყო ესა ვალენსია, ხო, დამავიწყდა. ნუ ესეც აქ. აგი ხო, აი ესა სევილია. აი ვალიადორია თუ რაღაცა ამ გუნდს, აი ვერ დავიმახსოვრე და ვიცი ეს გუნდი ძალიან კარგად. იყოს ნორმალურში, სელტაც ნორმალურში. ეს კადიზია ხო? კადიზი თუ რაც ქვია ამას. თუ რა არის? ხო, მე მგონი ეგაა, ნორმალური თუ ცუდი? კაი იყოს ნორმალური. ნუ ცუდში და საზიზღრობაში მე მგონი სწორედ ისა ვქენი გუნდები. ეს გუნდიც საზიზღრობაში გადავა, ეს ცუდში, ბარსელონა. რადგან ჩემი გემოვნებაა მაგარში. ნორმალურში უფრო სწორედ. რა ვქნა, არ მევასება იმენა. მესი მიყვარს მარტო, მეტი არა. ბილბაო ინტერთან ერთად რო არის ბარსელონა. ბილბაოც ნორმალურ კლუბში გადავა და ვესტ ჰემიც ნორმალურში. ესე იგი მეგობრებო, ესაა ჩვენი ცხრილი. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და თუ გინდათ მეგობრებო, გავაგრძელო ამ ვიდეოების კეთება, ეს ვიდეო უნდა აიყვანოთ 6 ლაიქზე. ვნახოთ თუ ავა, ერთ კვირაში დაახლოებით გადავიღებ ახალ ვიდეოს ამ არხზე. მე დღესამდე გემშვიდობებით, აბა ჰე და აბა ჰო, კარგად.